Შებათის ტრადიციით საქმიანი დილის ეთერის მიწურულს დეველოპერული რუბრიკის დრო გვაქვს. თუმცა საკმაოდ არატრადიციული ეს, რომ ლიკა ქარდავა დღეს სტუდიაში არ ყავს, მაგრამ ეს ტრადიციად იქცევა და ჩვენი გარე ჩართვები აუცილებლად საქმიანი დილის მაყურებელს გაანებივრებს. დღეს ვისაუბრებთ საინტერესო თემაზე, ეს იქნება ენერგოეფექტური, პრინციპში კომპლექსი და არა მხოლოდ ერთი კორპუსი, თუმცა უფრო მეტ დეტალს თავად ლიკა და მისი სტუმრები გვეტყვიან. დილა მშვიდობისა გიორგი, მივესალმები მაყურებელს. დღეს ჩვენ განსხვავებული გარემოდან წარმოგიდგენთ უძრავი ქონების რუბრიკას და ვსტუმრობთ M კვადრატის, უფრო სწორად M კვადრატი ვსტუმრობს საქმიანი დილის, ასე ვთქვათ, თანაწამყვანებს. წარმოგიდგენთ ჩორენად არჩიაშვილს, M კვადრატი უძრავი ქონების გაყიდვების და მარკეტინგის მიმართულებით დირექტორის მოადგილეს და ასევე ირაკლი ბერიძეს, რომელიც პროექტების განვითარების და მენეჯმენტის მიმართულებით კურირებს დეპარტამენტს. სად ვიმყოფებით ჩორენა, საკმაოდ ისეთი არაჩვეული გარემოა, პანორამული ხედები და აქტიური სამშენებლო პროცესი. რომელი ობიექტია და ეს არის ჩვენი მშენებარე ობიექტი, იპოდრომი 2, საკმაოდ პოპულარული კომპლექსი დღესდღეობით გაყიდვების თვალსაზრისით. ჩვენ ვართ პირველი კორპუსის სახურავზე. ძალიან კარგი. რით გამოირჩევა ეს კომპლექსი? თქვენ ბევრ პროექტებზე მუშაობთ, სხვადასხვა პროექტებზე. თქვენი პროექტები გამოირჩევა საუკეთესო ლოკაციებით. რით არის განსაკუთრებული ეს კომპლექსი, რომელიც კარტოზიას 10 ნომერში მდებარეობს? ადგილმდებარეობა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მიმზიდველი კომპონენტია ამ კომპლექსისთვის. რაც მას გამოარჩევს, ეს არის ის, რომ მას გააჩნია ორმხრივი მისასვლელი გზა, სამი კორპუსისგან შედგება და ორი მხრიდან აქვს მისასვლელი, რაც უფრო თავისუფლად გახდის, ასე ვთქვათ, მოძრაობას და ამ ორი მისასვლელით, ანუ სხვადასხვა გზით შეიძლება ქალაქის ცენტრში მოხვედრა. რა თქმა უნდა, ის რომ ენერგოეფექტურია ეს კომპლექსი, როგორც სხვა კომპლექსები, ამაზე ალბათ მე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ამას გარდა ის სარემონტო მასალები, რასაც ჩვენ ვიყენებთ და თავისავად ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ დასრულებული რემონტით ვარდება ჩვენი კომპლექსი. ის კომერციული ფართები, რომლებიც, ასე ვთქვათ, სამივე კორპუსს ახლავს, განსაკუთრებით და ასევე შიდა ეზოშიც არის გათვალისწინებული კომერციული ფართები. წინასწარ იქნება დღეს არ არის ცნობილი, თუმცა ნამდვილად იქნება ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭირო იქნება და აუცილებელი ჩვენი მობინადრეებისთვის. ნამდვილად ეტყობა, რომ საკმაოდ მასშტაბურია, მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურაა და როგორც აღნიშნეთ, რაც ძალიან საინტერესოა, ასევე ენერგოდამზოგავი მიმართულება აქვს აი ამ კომპლექსს და აი ამის შესახებ უფრო დეტალურად ჩვენ შევიტყობთ სიუჟეტიდან, რომელიც მოგვიმზადეს ჩვენმა ოპერატორებმა და სამუშაო ჯგუფმა, შემდეგ დაგიბრუნდებით უფრო საინტერესო თემით. ვიზუალურად მრავალფეროვანი და გამორჩეული საცხოვრებელი კომპლექსების გარდა M კვადრატის მთავარ უპირატესობას მისი ენერგოეფექტურობა წარმოადგენს. სწორედ დათმუნების პროცედურების დასათვალიერებლად საქმიანი დილის გუნდი კარტოზიას 10 ნომერში მდებარე იპოდრომი 2-ის ობიექტზე იმყოფებოდა, სადაც მშენებლებმა დეტალურად გვიჩვენეს ის გზა, რაც ენერგოეფექტურობის რეალური ეფექტის მიღწევისთვის არის საჭირო. პირველ რიგში ჩვენ ვახდენთ დათმუნების ფილის მონტაჟი. მონტაჟი ხდება წებოცემენტით. ამ წებოცემენტს ჩვენ პირველ ჩაძილვას ვახდენთ, წყალში შეჯერება კარგად მოხდეს, ცოტა ხანი შევაყოვნებთ და მას შემდეგ ამ წებოცემენტის დატანას მოვახდენთ უშუალოდ დათმუნების ფილაზე. დათმუნების ფილა წარმოდგენილი გვაქვს ამ შემთხვევაში ჩვენი ბაზალტის ბოჭკო, რომელიც არის ცეცხლმედეგი, უძლებს დაახლოებით 1800 გრადუსს. ადგილზეც უნდა არის გასაზრდელად, აუცილებელია წებოცემენტი ჩავზილოთ მის გარშემო პერიმეტრზე, შეჭიდრობის უნდა მეტი ექნება ამას, რომ მე შემდგომში ექსპლუატაციის პერიოდში ჩამოვარდნის საშუალება არ არსებობდეს. იმისთვის, რომ დათმუნების ფილა კედელზე მყარად იყოს გაკრული, მისი რამდენიმე ეტაპიანი დამუშავება ფასადზე გაკრის შემდეგაც მიმდინარეობს. ორი მეთოდი უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენი ფასადი არ ჩამოვარდება, ეს არის თვითონ უშუალოდ გადაკეტვა და ძუბელირების დატანის პრინციპი რაც იქნება რა. ძუბელირების მოწყობა ხდება უშუალოდ გადაბმის კვანძებში, რაც უკვე წებოცემენტთან იქნება შეხება და უკვე კარგად დამაგდება და შუა ნაწილში, სადაც უშუალოდ მოწყობილი გვაქვს ჩვენ გუნდები. ენერგოეფექტური კომპლექსების აშენებისთვის M კვადრატი როკულის ფირმის ენერგოეფექტურ მასალებს იყენებს. სპეციალურად ჩვენთვის ჩატარებული პატარა ექსპერიმენტით დავწმუნდით, რომ დათმუნებისთვის გამოყენებული მასალა არა თუ ცეცხლგამძლეა, არამედ ცეცხლის წაკიდების პროცესში მისი მეორე მხარე არც კი ცხელდება. ჩვენ ნახეთ, რომ ეს ქვაბამბა არ დაიწვა და არათუ არ დაიწვა, პირიქით, ანუ არც კი გახურდა მისი მეორე მხარე და შეგვიძლია ეს ხელითაც მოვსინჯოთ.
მაქსიმალური ეფექტის მისაღწევად N-კვადრატი დაბალ ემუსიურ მინაპაკეტსა და მაღალი ხარისხის კარფანჯრის პროფილებს იყენებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ ამის მიზეზი ერთის მხრივ მობინადრეებისთვის კომუნალური ხარჯების შემცირება, მეორეს მხრივ კი გარემო რესურსების მოფრთხილებაა. N-კვადრატი აშენებს ენერგოეფექტურ შენობებს. დღეს ჩვენ ვაკვრათ ფასადზე ქვაბამბას, რითიც ვინარჩუნებთ შენობაში სითბოს, ამით ზოგადად მოსახლეობის კომუნალურ გადასახადებს და ვუფრთხილდებით გარემო რესურსებსაც. შენობის დათმუნების პროცედურები საკმაოდ ხანგრძლივი და მრავალკომპონენტიანი აღმოჩნდა, რის გამოც ობიექტზე მისვლა რამდენჯერმე დაგჭირდა. მაყურებელმა უკვე ეხილა როგორ მოვაწვეთ კედრის დათმუნება, უკვე წასმული გვაქვს დეკორატიული ბათქაში, ამას წავუსვამთ შემდგომ ველოდებით ამის შეშრებას და წავუსვამთ ორ პირის საღებავს და გვექნება სრულყოფილად მოწყობილი ფასადი. გრძნობენ თუ არა მაცხოვრებლები ენერგოეფექტური სახლების რეალურ უპირატესობას. ამის გასარკვევად საქმიანი დილის გუნდი ყაზბეგის 25 ნომერში მდებარე საცხოვრებელი კომპლექსის ერთ-ერთ მობინადრეს ეწვია. ძალიან დიდი სხვაობა ჩვეულებრივ სახლსა და ამ ტიპის სახლებს შორის, იმის მიხედვით, რომ ტემპერატურა, რომელი ტემპერატურაც დგას სახლში, ფაქტურად არ იცვლება. გასაკვირველად დამოკიდებულია იმასთანაც, რომ ხარჯები მოგეხსენებათ გათბობის ხარჯები ყველაზე ესეთი ხარჯებია და საკმაოდ ძალიან დიდი შეღავათი ვიგრძენით. აღსანიშნავია, რომ N-კვადრატის მიერ აშენებული ყველა საცხოვრებელი კომპლექსი მსგავსი პროცედურების გავლის შემდეგ უმაღლესი ხარისხის მასალით ითბუნება. როგორც ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ, კომპლექსში გათვალისწინებულია ენერგოდამზოგავი ტექნოლოგიები, რომელიც 23%-ით ზოგავს ენერგიის ხარჯებს მობინადრეებისთვის. ირაკლი, თუ შეიძლება უფრო კარგად განგვიმარტოთ, რა ტექნოლოგიებთან გვაქვს საქმე და რა ძალიან საინტერესო ალბათ პოტენციური მყიდველისთვის, რამდენად აძვირებს ეს ფასა, ეს ტექნოლოგია და რა სარგებლის მომტანია მაცხოვრებლისთვის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ძირითადი კომპონენტი ასე ვთქვათ, ენერგოეფექტურობის ეს არის შენობის გარე კონტურის ფასადის დათბუნება, რადგან ის ყველაზე დიდ გავლენას ახდენს თუ რამდენად ენერგოეფექტურია შენობა. ამ კუთხით ჩვენ ხმარობთ როგორც ენერგოეფექტურ მასალებს, როგორც არის ვთქვათ როკული, რომელიც ათბუნებს კედელს, ასევე დაბალ ემისიურ მინაპაკეტს და მაღალი ხარისხის კარფანჯრის პროფილებს, რომელიც ასევე დამატებითი ეფექტი არის ენერგოეფექტურობის მიღწევადობაში. ანუ ეს არის კომპლექსი, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიისა, რაც საერთო ჯამში იძლევა 23%-იან შედეგს. საერთო სარგებლობის ფართებში განთავსებული ელექტრომანათებლები თუ ელექტროდანადგარები არის უმაღლესი ხარისხის, რომელიც არის თანამედროვე სტანდარტებით ნაწარმოებები და შესაბამისად გააჩნიათ დაბალი ენერგომოხმარების მაჩვენებლები. რაც შეეხება ღირებულებას, გააჩნია რა კონტექსტში შევხედავთ. თუ ჩვენ ავიღებთ მიზნად, რომ მივაღწიოთ ენერგოეფექტურობას, მაშინ ჩვენს მიერ გამოყენებული მასალები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად ეფექტურები ვიყოთ, მაგალითად არ იყოს კედელი განსაკუთრებულად სქელი, რომ მივაღწიოთ რაღაც ფაქტორს, თუმცა თუ შევადარებთ, ასე ვთქვათ, შენობებს, რომელიც არ არის საერთოდ დათბუნებული და გააჩნია მაღალი თბოგამტარობის კოეფიციენტი, ანუ ნაკლებად ეფექტურია, რა თქმა უნდა, მათთან შედარებით მშენებლობა უფრო ძვირია. გამომდინარე იქიდან, რომ გამოყენებული კომპონენტების რაოდენობა მატულობს და მათი ხარისხი და კლასიფიკაცია. ჩვენი დაკვირვებით, თუ კონკრეტულად მშენებლობის ნაწილში ავიღებთ და არ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ენერგოეფექტურობა გვაძლევს საშუალებას, რომ მაგალითად უფრო მეტი ფართი გამოვიყენოთ სარეალიზაციოდ, ვიდრე ამას გავაკეთებდით იმ შემთხვევაში, თუ არ გამოვიყენებდით ენერგოეფექტურ მასალებს. თუ ამ ფაქტორს გამოვრიცხავთ, დაახლოებით 3-დან 5%-მდე არის, ასე ვთქვათ, ფასთა სხვაობა ამ კომპონენტების გათვალისწინებით თუ გათვალისწინების გარეშე. გასაგები, ანუ 3-დან 5%-მდე. რაც შეეხება შორენა ბინებში, ბინების რემონტს, მოპირკეთებას, რა მასალებს გამოიყენებთ, როგორც ვიცით, თქვენი ყველა კომპლექსი ბარდება დასრულებული რემონტით, მთლიანად ბარდება, ასე ვთქვათ, გასაღების ჩაბარების პრინციპით, რაც ძალიან მიმზიდველია მობინადრისთვის და დიდი კომფორტია. სარემონტო მასალებს რაც შეეხება, ამ ყველაფრის ნახვა მომხმარებელს შეუძლია ჩვენს გალერეში, ქავთარაძის პირველ, სადაც წარმოდგენილია სრულად, ესე ვთქვათ, მასალებიც და სანიმუშოდ გარემონტებულია ბინა. თუმცა ნებას მომცემთ ბრენდებსაც დავასახელებ, ანუ ფილების ჭრილში ვიყენებთ მარაცის ბრენდს, გროეს ვიყენებთ, ეგერის 33 კლასის ლამინატს, ასევე იტალიური სამზარეულო პენსარეკასას წარმოების და ასე შემდეგ. ყველაფერი, რა თქმა უნდა, გალერეში
შეიძლება რომ ნახო და საკმაოდ გემოვნებიანად არის შერჩეული ჩვენი დიზაინერების მიერ და თანამედროვე არჩევაში რამდენად შეუძლია ყიდველს რომ ჩაერთოს თუ კი სარემონტო პროცესი არ არის დაწყებული? თუ კი პროცესი დაწყებული არის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო ეტაპია, ესე ვთქვათ, ჩვენი მომხმარებლებთან ურთიერთობის, დიზაინერებთან ერთად მათ შეუძლიათ დაგეგმონ თავიანთი ბინა თავიდან ბოლომდე თავიანთი სურვილის და გემოვნების მიხედვით. მგონი ზუსტად კარგი დროა იმისთვის, რომ დროულად შეიძინონ და ასე ვთქვათ, ჩაერთონ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ერთი მომენტი, გარემონტებულთან ერთად, როდესაც ადამიანი უკვე გადადის ბინაში და ჩვენ მას გასაღებს გადავცემთ, ბინა არის სრულად აბონირებული წყალი, დენი, გაზი, ანუ არაფერზე ზრუნვა მას არ უწევს, პირდაპირ შეუძლია ცხოვრების დაწყება. ძალიან კარგი. რამდენი პროცენტია დაახლოებით გაყიდული, რა ეტაპზეა გაყიდვების სტატისტიკა? ბინების ნახევარზე მეტი გაყიდულია, მშენებლობაც ასე ვთქვათ, კარგასი უკვე დასრულებულია და ახლა უკვე ძალიან საინტერესო ეტაპი იწყება ბინების. მის და მშენებლობა როდის სრულდება, ირაკლი, ანუ ექსპლუატაციაში როდის შედის? 2018 წლის ზაფხულში მთლიანად დასრულდება კომპლექსი. ამჟამად უკვე დასრულდა სამუშაოები, რკინაბეტონის კარკასის სამუშაოები. ფაქტიურად მთლიანად დასრულებულია, აქტიურად მიმდინარეობს შიდა სამუშაოები, მათ შორის ფასადზე მუშაობა. სულ მალე დაიწყება საბავშვო ბაღის შენობის მშენებლობაც და 2018 წლის ზაფხულში სრულად იქნება დასრულებული კომპლექსი. მე ვფიქრობ, რომ 2018-ში აუცილებლად ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად ვესტუმრებით ამ კომპლექსს, დავეთვალიერებთ, უკვე სახეზე გვექნება სრული ინფრასტრუქტურით მოწყობილი კომპლექსი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიმასპინძლეთ. არაჩვეულებრივი ხედებია. პროცესით სამშენებლო პროცესი საკმაოდ აქტიურია, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. მაყურებელს კი გონივრულ და წარმატებულ ინვესტიციას უძრავ ქონებაში. მადლობა იმ კვადრატს პარტნიორობისთვის და ესეთი კარგი პრეზენტაციისთვის, რომელიც ცხადია აქ ლომისწული ლიკა ქარდავასია. მადლობა მას ესეთი კარგი ჩართვისთვის, დილა ადრიან. დარწმუნებული ვარ, ხუთშაბათის რუბრიკაც საკმაოდ საინტერესო იქნება. და ორშაბათს თუ ახლა ლიკა თავად გადაწყვეტს, როგორც საკუთარი რუბრიკის გამკარგავი, კვლავ ამ სტუდიაში უმასპინძლებს თავის სტუმრებს და სპიკერებს.